პალიასტომის ტბას არაერთი ლეგენდა თუ ნამდვილი ამბავი უკავშირდება. ხოლო სახელწოდების ყველაზე გავრცელებული ვერსიაა ბერძნული სიტყვების პალაიონ და სტომას შერწყმა, რაც ქართულად უძველეს შესართავს ნიშნავს. პალიასტომის ტბა ლაგუნური წარმოშობისაა. იგი ზღვის დონიდან 1.5 მეტრზე მდებარეობს. მისი ფართობი 17.5 კვადრატულ კილომეტრს აღწევს. სიღრმე კი 8 მეტრია. ტბა საზრდოობს მდინარეებს შორის თხორინას და შავი წყლის, აგრეთვე გრუნტის წყლებითა და ატმოსფერული ნალექებით. მცირე სიღრმისა და განსაკუთრებული რელიეფის გამო პალიასტომის ტბას თავისებური ხასიათი აქვს. საკმარისია მცირე ქარი და ტბა ტალახის აბობოქრებულ გუბედ იქცევა. ძლიერი ქარის დროს კი მეთევზეების თქმით ფსკერიც კი ჩანს. მრავალი ადამიანის სიცოცხლე შეუწირავს მის უზნეო ხასიათს. ამიტომაც ქარიან ამინდში ტბაში გასვლას ყველა ერიდება. პალიასტომში გავრცელებული თევზების ნაირსახეობიდან აღსანიშნავია შავთვალებიანი ქართული კეფალი, რომელიც აქ ჯერ კიდევაა შემორჩენილი. მისი დაჭერა მეთევზისაგან დიდ გამოცდილებასა და მოხერხებულობას მოითხოვს. ქართულ კეფალს არ უჭირს ბადიდან თავის დაღწევა. იგი დაახლოებით მეტრანახევრიანი ნახტომით გადაევლება ხოლმე ბადეს და თავისუფლებისაკენ მიისწრაფვის. პალიასტომის ტირიფიანი სანაპირო ზოლი თითქმის მთლიანად ისლითა და ჭილოფით არის დაფარული, სადაც მილიონობით კოღო ბუდობს. აქ მრავლადაა ქვეწარმავალიც. ტბას მრავალრიცხოვანი ფლორა და ფაუნა გააჩნია. აქაური ცხოველები და ფრინველები ძირითადად მდინარე ფიჩორის დაბურულ ტყეებში ბინადრობენ. პალიასტომს მტკნარ წყალს ყველაზე დიდი რაოდენობით მდინარე ფიჩორი აწვდის. ფიჩორი ჭაობებში იბადება. მდინარის მთელი აუზი ჭაობიანია. მისი ნაპირები ჯუნგლების შთაბეჭდილებას ტოვებენ. აქ წყლის დინება ძალზე მდორეა. თითქმის არ შეიმჩნევა. ხანდახან კი ფიჩორი აღმაც მიედინება. ამ დროს აშკარად იგრძნობა ზღვის მოქცევის გავლენა. ფიჩორის ფლორა და ფაუნა წელიწადის დროსთან ერთად იცვლება. გვიან შემოდგომაზე აქ გარეული ბატები და იხვები იყრიან თავს. ზაფხულში კი მის ამწვანებულ ტყეს შველიც აფარებს თავს. მრავალფეროვანია აქაური ქვეწარმავლები. გვხვდებიან როგორც შხამიანი, ასევე სრულიად უწყინარი სახეობები.